შეპესე ჰერმესის ყოფილმა თანამშრომელმა მოგვაწოდა მეტად მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელსაც ჩვენ ვავრცელებთ. პირველ რიგში ჩვენ მადლობა გვინდა გადავუხადოთ ამ პიროვნებას. ჩვენ სპეციალურად არ ვასახელებთ საჯაროდ მის ვინაობას, თუმცა პროკურატურას უკვე სრულყოფილ ინფორმაციას მივაწვდით. მოგახსენებთ, რომ იგეგმება შეპესე ჰერმესის საქმიანობის შესახებ სრულ ინფორმაციის გავრცელება, კერძოდ ვითომ შეპესე ჰერმესის საქმიანობის დროს ხდება მოქალაქეთა კუთვნილი სასაფლაოების გადაყიდვა, ასევე ჭირისუფალთა გადახდილი თანხების მომსახურებაში ხდება პირად ანგარიშებზე ჩარიცხვა, ასევე იგეგმება ვითომ თანამშრომელთა მიმართ პროვოკაციები, რაც გულისხმობს თანხის ოთახებში მიცემას და შემდგომში ამის ყველაფრის ვიდეო კამერებზე გადაღებას. აღნიშნული ინფორმაციიდან ცალსახაა, რომ ეს არის მიზანმიმართული პროვოკაცია, რომლის მიხედვითაც ხდება თბილისის მერის როგორც პოლიტიკური ფიგურის დისკრედიტაცია, ასევე ამ ყველაფრის მიზანია მოსახლეობის პროვოცირება, შეცდომაში შეყვანა და მღელვარების გამოწვევა. ირკვევა აღნიშნული ინფორმაციიდან, რომ აღნიშნული პირები, ეს ჯგუფი, სამწუხაროდ, სადაც ჟურნალისტები შედიან, განახორციელეს ამ პირებმა ავტობუსების მძღოლების აქციების პროვოცირება. აქედან გამომდინარე, ჩვენ მზად ვართ ვითანამშრომლოთ სამართალდამცავებთან. აღნიშნული ინფორმაციაზე დაყრდნობით ჩვენ ვიცით, რომ ეს ინფორმაცია უკვე ცნობილია შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალი თანამდებობის პირთათვის და გამომდინარე იქედან, რომ ამ ჯგუფის ქმედებებში გამოკვეთილია მზადების საშიში ნიშნები და მძიმე დანაშაულებების ნიშნები, ჩვენ მზად ვართ ჩვენ ხელთ არსებული მთელი ინფორმაცია მივაწოდოთ მთავარ პროკურატურას და ვთხოვთ მთავარ პროკურატურას, რაც შეიძლება სწრაფად დაადგინოს სიმართლე საზოგადოებისთვის ამ მნიშვნელოვან და სენსიტიურ საკითხთან დაკავშირებით. ერთადერთი მიზეზი და რატომაც ჩვენ ვასაჯაროვებთ ამ ინფორმაციას, ჩვენ გვინდა საზოგადოებას მივაწოდოთ ინფორმაცია და ინფორმირება გავაკეთოთ იმის შესახებ, რომ არ ენდონ მსგავსი ტიპის ინფორმაციას, რაც შეიძლება გავრცელდეს შეპესე ჰერმესის შესახებ და არ იყვნენ მათ დაუნებურად ჩართულნი იმ პროვოკაციებში და არაკანონო ქმედებებში, რაც იგეგმება. ემთა რა უნდა და ქართულოცნებასა გვედიგეთა როგორ თანამშრომლობთ მაგათა მუშაობის სტამბაში მეპარაი მოსები ისინი და თორე შეფასებით მუშაობს. ხოდა ისე იცოდნენ რა რომ მუშაობდა რაღაცა დღეს დილით ესე რომ წავიდა მინდოდა ჰერმეს გამო. არამეთქი არ გამოვიდა რაღაცა და არ გამოვიდა. სისტემაში ჩაგვახედე მანდ რა ხდებაო. ხო რა ხდებოდა რა ვიცი. აი ისეთი მურყავი რაღაცეები რა ვაი რა უნდა კონკრეტულად ჯერ ავიდა მასეთის რა თან ისეთი ხალხი არიან მოსულები რომლებსაც ერთი ვიდითვე თანამშრომლობთ რა რაღაცას ვიკეთებნე ისე რაღაც ხო რა დამსახურებო თანამშრომლობთ რა მე ვეცარ ცენტრალურია მაგას მეუნებია ჯერ კან მუშაობდი ვიქნოდა რამდენი მიქონდა მაგის მის არავის არ ძირა რომ მე ჩვენთან არაფერი არ მოხდა მე რო ვცხოვრობ არავის. ეგეთ მაგათ პრობლემა. მე რომ მაგი უთხარი რა უნდა მიმეტანა, მე არაფერი მქონდა იმას რა უნდა მიმეტანა. ასამო კარგი ხო კარგი არდინა მაგის ფანები მაგაზე ლაპარაკი ზედმეტია, ხარო აი ჯერონდა რაღაც. აი მაგას დავანებოთ თავი, აი რას სისტემა როგორ მუშაობს, ისე როგორ უნდა მუშაობდეს, მე რა გინდა ბოლო მითხარი, ამ რაღაცა გაინტერესებს. არო ეგეთ ის არის რა პირდაპირ გეტყვი მუშაობ ყველაფერს გეტყვი კაცურად მოვედი და მედი და ფორდი ურა რა ხალი შემკარი ხო გამგებია პერვესები და ეხლა შევავიწროვოთ ის აქციები ჩვენი იყო რაც აუ პოლების რაღაცები ეხლა უნდა გავაკეთოთ მოგა ეგეთი რაღაცა რო და ტელევიზორში გავიდეს ესეთი მასალა რო ხალხი აბრუნდეს, იცვალებულებს, სწავლობენ ამდენს, მილიონებს, არის სხვა თანხები, სხვა ანგარიშებზე იქნება ფული, აპირებენ ამას, ის იყო ლაპარაკი რომ
აკზე ხალხო მიაკეთებს პატრონოს საფლავში დაყრდილი დაფხობა და ამას ხალხი აიტაcs. პირდაპირ ლაპარაკია რა. ამას ხალხი აიტაcs ეთნულად. აი და ხალხი გამოვა. ხალხი რო გამოვა უბრალოდ დავიწყოთ გადადგმენ რა ხელმძღვანელობა რა გადადგეს და რაღაც იდიოტური მას გახია რომ გადადგენ ესე და ეს საზაფლავი მარტო დავაბარო საპატრიარქო. ეს აბსურდია რა. თვითონ საპატრიარქო ამაზე საერთოდ არ ლაპარაკობს რასისტულები. დაგიგე? და მაგის უგინას თვითონ მასი არ არის კაი ბიჭები მისაუბრენ მე იმათ არ ხიფტი არა და დააფერი არის. აი ამის არჯერ არ არის მაგრამ თარასო იმ ბიჭებსა რა გინდა ესე მიწოთები აი იმათ მინეთისკია. იყო მე ხალვა იყო რამოსული რა და ის რა. მანა ლეგავა მეორე მოაწილე ეს რეპორტიო რაღაცა. უზნა ის დამოძიება. და შენ ისე ლაპარაკო ბარიბები ვერა პირდაპირ თქვენს თვითონ სასაფლაოს დირექტორი ხوارია რა. როცა მაგაზე ხალხი არ გამოგივა რა მივა ბოლო ნახავენ რომ ყველაფერი რიგზია და რაც გადასახდენია მე იმას ვიცი. ბოლო სასაფლაოს დირექტორი ხوار. დაუძეთ რა ის ფული და შეუვარდეთ კამერები. გამოვიღოთ აი ფულიდან. გავა ტელევიზორს სასაფლაოზე აი რამდენ სამსიგებენ. ამას მივაყოლოთ მე რაღაცები. ხალხი აფუნტება, გამოვლენ, მოუწოდოთ, გამოდით, გადავაყენოთ. ამიტომ ვისარგებლოთ იმებს, შემდგარია წყალი, დაგიძებულია. ვიუწევთ მის დაქვემდებარებულ ორგანოებს. აი რა. სისტემაში როგორ ხალხა თან მაგათიანად იწლები რა იგე და ხო ხარ შეხედული და როგორი კუთხე ანგარიშზე და როგორ კონკრეტული ლაპარაკია ისი აი ანგარიშზე თქვა გამოუწევე ხო პითარი ხო ეგეთი რაღაცა დავაკეთებ შენ ხო პითარი გამოუწევე თქვა და იმ კაცისკაცი რო იხდი გამანგარიშე ხო რო ვაფშე არის ის ემეს ანგარიშე ის თქვა კერძო ტიპის ანგარიშე რა პირად ანგარიშებიც ხარ მე მაგას დამწინება ეს მაგით და აი კიდეო რა ხალხი კომუისმეს ვიღამ დაუჯერეს მაგათ ცივილკივის მე რო გამოვლენ რომ ეს ანგარიში იწყება და არა პირად წიდეს პანიკა მოიწოდა პანიკა ხალხი აგორდეს და მიგე და ეხლა რატომ მაგის დედავატირე მუშაობდი და ვიცი ხა მე რო სასაფლაოს დირექტორი ვიყო და მე ფული დამიდო ხო მყუპავა რა მაგის დედაშევე და ძინა კლიმატის ხაროსევინა ფული დაუდა ეს კლიმატის დაურეკე და გამოვარ თენმენი ხო და ძალიან ისეთი კონტია რა და ამას ვიტო ყველაფერს გაკეთება უნდა მაგას გავაკეთებ დაგეგმავთ მაგრამ ვიტო ვეუნები რომ არ შეიძლება ეგრე დაგეგმე მაგრამ ვიტო კაი ბიჭები არიან ახლა კაპიტს არიღებენ ვიტო ვერ წარმოვიდგენ ახლა სასაფლაოს და როგორ უნდა იყოს ფული აი არის ეს მაგას ყველაფერს გავაკეთე ამას ყველაფერს თემა რა ისე რომ გაპიარდეს და რაღაც გაპიარდეს და პროსტო ხალხი ახლა ექსტრასიკაცი არის ხო წარმოიდგინე ხა ტელევიზორს სასაფლაოს დირექტორი გამოიყანო რომ კაბინეტს ფული უყურებს ამას მოყვეს გადასახადები ამას მოყვეს ეს მიწის გაყიდვები და ისე ამას მოყვეს რომ ჩვენ არ გვაძლევენ იმას და წარმოიდგინე ტელევიზორს რა ყველაფერზე ერთად კაცი დგას რამდენი კაცი მია ხო და ეს მე просто შენ და ვალერი რო ხარ ეს მარო ყოფილიყო просто ნამუშევარი რო ვარ რა იგე და რო ჩემთვის ეგეთი რაღაცა გაეკეთებინათ მაგის დედამები არიან დარჩენილი ვინრის გამკეთებელია ან იმხატ ხო უყავს მაგრამ ის არის დაღუპული და გარიბასის მიწოდა ფეიზიკზე მეგობრობაში ხო ირაკლი იყო თემი ირადიოსი მაგია ვიქტორ რაღაც სისულელეს აპირებენ ეს ნაიშტეინეთი ახლა პასუხი არ მოუწერია მაგ როდის ნახავს და იმასია ვიტო ეოხარი აი მაგას ვაკეთებ და ხალხს და ჩემი უბნები არა დიდუბეს კომაკ სახი დიდუბელია მაგას ვაკეთებ მე ხარ იმას და პადესკა მაჩვენა აკეთებ ხულის რა ხო ხარ რაღაცა უნდა შექცია მაგრამ პადესკა ისიც მოარგენ ხარ პადესკა ეუნება მიაკეთებ ეს არის ლაპარაკი იმაზე ყველა და მე ეგეთ სტატუსებია მუნიციპალია მაგ ნერვებს ხამატი ზუსტად მუნიციპალი რო არის მაგაზეც ყველა იმ გოგონი ლაპარაკობია ეს ისეთი თემა არის ეს გავაპიარებ დავაგორო არც ეს ქართულ სახში არ დაგჭირდება არც ეს და მართლაც ეგრე იქნება ხო იმას აქვს ეს იმაზეა რომ იმას ხალი აქვს შემდგარი უბრალოდ რა არის იცი რომ იმის დაქვემდებარე ორგანიზაციებზე აი ესეთი ზეთულები მას გავიწრო ხალხი გამოვიდეს